ვარკეთილში სპეცოპერაციისას დაკავებულ ერთ პირს პოლიციელის ავტომანქანაზე განზრახ დაჯახებას, მეორეს კი დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავება. გამოძიება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ამავე სისხლის სამართლის საქმეზე უკვე დაკავებულია კიდევ ერთი მოქალაქე, რომელსაც ასევე დანაშაულის შეუტყობინებლობას ედავებიან. ავტოსაგზაო შემთხვევის დროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის მცხეთა-მთიანეთის მთავარი სამმართველოს სახაზო სამმართველოს უფროსმა დავით მიქიაშვილმა ჯანმრთელობის დაზიანება მიიღო. სამართალდამცველებმა ჩატარებული საპოლიციო ღონისძიების შედეგად ორი პირი გუშინ შუამთის ქუჩაზე დააკავეს. ახვეთის ღონისძიებაზე სასამართლო სავარაუდოდ დღეს იმსჯელებს. ჩემი კოლეგა ნიკა საჯეია მუშაობს თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ნიკა, რას ამბობს დაკავებულების ადვოკატი? ადვოკატს ჯერჯერობით საქმის მასალები არ გადასცემია, ვინაიდან ოფიციალურად არ მომხდარა ბრალის წარდგენა. ბრალის წარდგენა დაკავებულთათვის მოხდება 13 საათზე მცხეთაში და ამის შემდგომ ადვოკატებს ექნებათ უფრო მეტი საშუალება ისაუბრონ საქმის გარემოებებთან დაკავშირებით. ცნობილია ის, რომ დაკავებულ გიორგი შენგელიას პოლიცია ედავება დანაშაულის შეუტყობინებლობას, რაც შეეხება ბექა შენგელიასა და გიორგი ხარებავას, მათ უკვე პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევას და უმორჩილებლობასა და ავტომობილზე შეჯახებას, თუმცა აქ უკვე ცნობილია მათი ოჯახის პოზიცია. მაგალითად, გიორგი შენგელიას მეუღლე ჟურნალისტებთან საუბრისას ამბობს, რომ გამიზნებით არავის არ დაჯახებიან ავტომობილში მყოფი ადამიანები, რომლებიც მართავდნენ პირსის ავტომობილს, და აცხადებენ, რომ პოლიცია მათ აედევნა და ადევნების დროს მათი მისამართით გაისროლა. სავარაუდოდ ეს ბრალდება მიდის სწორედ დავით მიქიაშვილის მისამართით, რომელიც არის მცხეთის რაიონული პოლიციის სამმართველოს ხელმძღვანელი. თავად დავით მიქიაშვილის პოზიცია ჯერჯერობით არის უცნობი. დამატებითი განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაუკეთებია საქმესთან დაკავშირებით. დაკავებულები ბრალს არ აღიარებენ და დუმილის უფლებას ინარჩუნებენ, ეს იყენებენ. ეს ინფორმაცია ჩვენ მოგვაწოდა ადვოკატმა და ასევე არ დადასტურდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს დაკავების დროს მათ ჰქონდათ იარაღი. აქ საუბარია ხელყუმბარაზე, ვინაიდან გავრცელდა აუდიო ჩანაწერი, სადაც ერთ-ერთი ბრალდებული სამართალდამცავს განუმარტავს, რომ მას აქვს ხელყუმბარა და თუკი მის მოთხოვნებს არ დაემორჩილებოდნენ, ამ შემთხვევაში მას ამოქმედებდა. როგორც უკვე გითხარით, ადვოკატი დაახლოებით 1 საათში შევა და მოინახულებს დაკავებულებს და არ გამორიცხავენ, რომ ახკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით სასამართლომ დღესვე იმსჯელოს. ბრალს არ უდგენენ დღეს ოფიციალურად. შემდგომ უცხოვრობ გიორგი შენგელიას ბრალი ედება სისხლის სამართლის კოდექს 376-მე მოხდით. ეს არის შეუტყობინებლობა, რაც შეეხება მეორე პიროვნებას. მას ედება 371-მე მოხდით. პრიმა მოხდით. ეს არის დაუმორჩილებლობაც არის და დაზიანებაც არის. ანუ ვინაიდან არ დაემორჩილა მოთხოვნას პოლიციელის და ის შედეგი მოყვა, რაზეც მოხდა მათი დაკავება. ჯერჯერობით არა, ვინაიდან გუშინ მოხდა სპეცოპერაცია, ადვოკატების ჩართულობით მოხდა მშვიდობიანად აპირონებების დაკავება. მათი მთავარი მოთხოვნაც ზუსტად ეს იყო, რომ ადვოკატებთან როდესაც მივიდოდნენ, ისინი გამოვიდნენ. მართლაც ესე მოხდა. ადვოკატები დავესწარით მათ პირად ჩხრეკვას, ასევე ბინის ჩხრეკვას, სადაც არანაირი კანონსაწინააღმდეგო ნივთიერებები არ იყო ან ამოღებული. სპეცოპერაცია გუშინ ვარკეთილში შუამთის ქუჩაზე დაახლოებით 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, სადაც სამართალდამცველებმა შემდგომ უკვე დააკავეს ორი პირი. ეს არის გიორგი შენგელია და ბექა შენგელია, ხოლო ერთი დღით ადრე მოხდა გიორგი ხარებავას დაკავება. საქმის მასალებიდან ყოველ შემთხვევაში ის იმ ინფორმაციიდან, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს გამოქვეყნებული, არ იკვეთება ზუგდიდში მომხდარი დანაშაული. არსებული ინფორმაციით კი სავარაუდოდ პოლიციას ეჭვი ჰქონდა, რომ 14 აპრილს მომხდარ დაჭრის ეპიზოდში სამეგრელოში სწორედ ეს ადამიანები მონაწილეობდნენ და ამას მოყვა უკვე ადევნება მცხეთის რაიონის პოლიციაში. ეს ინფორმაციაც თავდაპირველად ჰქონდათ ოჯახის წევრებს, ვინაიდან მათ უკავშირდებოდნენ როგორც ზუგდიდის რაიონული პოლიციიდან, ასევე მცხეთის რაიონული სამმართველოდან. თუმცა ამ ეტაპზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოყო მხოლოდ მცხეთის რაიონული პოლიციის ეპიზოდი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქმესთან დაკავშირებით უბრალოდ ბრალს ოფიციალურად 1 საათში წაუყენებენ ბრალდებულებს და ამის შემდგომ მათი პოზიციის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია გახდება ცნობილი.